აქვე მინდა დავამშვიმო ასე თქვა მოგაწოდოთ ინფორმაცია რომ ეთერში თქვენი ხმა ძალიან კარგად ისმის მესმის დისკომფორტი მესმის დისკომფორტი ამ ხმამაღალი მუსიკის გამო თუმცა ალბათ ესეც გარკვეულწილად შეიძლება სიმბოლური იყოს იმიტომ რომ ერთ-ერთი პრობლემა თბილისის დღეს არის ხმაური და ის რომ ერთ-ერთი თქვენგანი აუცილებლად გახდება თბილისის მერი ალბათ ეს დღე და ეს ხმა მას არ დაავიწყდება მე კიდევ ერთხელ ბოდიშს გიხდით ამ დისკომფორტისთვის, თუმცა ჩვენ ალბათ ყველაზე ნაკლებად ვართ დამნაშავე. სპეციალურად შეგუკვეთეთ? არა, სპეციალურად არ შეგუკვეთია და მე ვფიქრობ ეს ყოველთვის ასეა აქ. ეს შეგვიძლია გადავამოწმოთ. ბატონ თენგიზ შერგელაშვილი გასცემთ. შემდეგ თბილისი ლამომჭეველს პასუხს. ბატონ თენგიზ, რა გამოსავალს თავაზობთ? თაოტური განაშენია